ვაგრძელებ ულუშუნას პოლიციის ცხოვრებიდან. აგრძელებ. კარგად მოტეხი დღეს მაყუთი. წყნარად იყავ რა ბიჭო, მან ნოტირი ხარ. აი სადე მოვიდეს ბიძა ჩემი. მიდი და ჩაუკაკლე ბიძა შენს ყველაფერი. წადი ახლა აქედან. ბიჭო, შენ ტეხავ აქ ფულებს, შენ იმაშვები ყველაფერს და კიდე შენ გასძლევენ ახალ მანქანასა რა. რას ვცდილობ მურთო, შენზე მაღალ თანამდებობაზე ვარ და რა გავაკეთო მითხარი? აჰა. მოკლედ, დღევანდელ ვიდეოში ახალი მანქანა მოგვცეს, იმიტომ რომ წინა დღეებში საკმაოდ კარგად შევასრულეთ ჩვენი დავალებები და ამიტომ ეს ვიდეო 10,000 ლაიქს დავიყვან და დააჭერე დაბლა წითელ subscribe ღილაკს. მორჩა მე შენ არ მოყვები. თუ არც მომყვები რა, დაიცადე ერთ წამი აქედან რიფლი ამოვიღო, იმიტომ რომ არ მაქვს? ვა, რატო არ მაქვს რიფლი? ავტომატი მინდა ტო? არ მოგცემენ. წავალ ერთ შევიდე განყოფილებაში, შენით ავტომატი მომცენ, იმიტომ რომ გეტოზე მინდა დღეს პატარ-პატარა რეიდები გავაკეთო და მარტო იარაღით არ მგონია იქ რომ რამე გავაკეთო. გამარჯობათ. ჩემი ძმა სად გაჩნდა ეს აქ თო? გაჭედა არ რაღაცა. იარაღი მინდა რა. რომელი? ავტომატი. გავმართვი. ესეც ესე, მშვენიერი M4 მოგვცეს. წავედით. მეს ბუტიაობა მაკლდა ეხლა კიდე რა და კაი ხანია მართლა საპატრულოდ ქალაქში არ გავსულვართ, მოვკვდი მართლა იმ სომხების დავალებების შესრულებით და იმედი მაქვს დღეს ჩვენს უახლეს FBI-ს ჯიპს, FBI-ს ჯიპი არ არის პრინციპში, უფრო სწორედ FBI-ში მუშაობდა ეს ჯიპი ადრე და ნახე კი არ გამოდის პატრონო ტო. მურთაზ! დაჯი! ნო მე სიგნალებ ხომ მოვდივარ ბიჭო რა, მოვდივარ. რა თქმა უნდა ეს თავიდან იბუტება ხოლმე თორე მე მშვენივრად ჯდება მანქანაში და წავედით. უახ ჩემი. დალეწე მიდი ფეხებზე არ კიდია. ხო, ანუ რას ვიძახდი, ეს ჯიპი ადრე FBI-ში მუშაობდა და მერე ჩვენთან გამოუშვეს რა, როგორც ვიცი, კაი დიდი გარბენი აქვს. აჯლიკინეს FBI-ში, ეხლა ამან უნდა აჯლიკინოს რა. აუ, ეს კაცი ვინმე მომაცილეთ რა ძმა, აღარ მინდა ამასთან ერთად მუშაობა რა. იმოძრავეთ. ნახე, მწვანე იყო და ერთი წამი მწვანე იყო და მწვანეზე ყავდა მას გაჩერებული? მოიცა აბა ერთი გავაჩერო ჩვენი ავტომობილი აქ. ქალბატონო. კაი, მეზარება ესე ქალის გაჩერება წავიდეს. ე, ჩემი ძმა. მოდი რა, გაიკიდე ამას. დაჯე, დაჯე, დაჯე დროზე მურთაზ, დაჯე. დაჯე, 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 არ გამექცეს, არ გამექცეს ვიღაცამ ცეცხლი გამიხსნა, ერთ წამი ვინ არის ეს? ცეცხლი ვინ გამიხსნა, და დამჭრეს. არ ვიცი, იმას უნდა გავეკიდო იქ. განგსტერული დაჯგუფება იყო როგორც ჩანს. ვახ, ფრთხილად. სად წავიდა ეხა ის მანქანა გაიგე. გამექცა ნახე რა. მურთაზ არ იყურებოდი ის მანქანა საით წავიდა? არა. აი, ეგერ არის, მიდის, ვსო, ვსო, მოდი აქ, ვერ გამექცევი, შანსი არა, წავიდა. ჩაირთე ძმაო, სირენები, წავიდა, მიდი. აუ, არა, ეს სხვა მანქანაა, ბიჭო, სხვას მივსდევ, მე ღადავები? ჩემი რა. სააღოლო იმენა შენი გაკეთებული მისიები მაგარია. რანაირად გამექცა ეს ვიღაცა, იქ სრულებია წყდა, იმედი მაქვს ჩვენმა თანამშრომლებმა დააკავეს რა. რანაირად გამექცა და აი ამის დამსახურებით აგე რა. ბედოვნად რომ მიდის აქ არაფრის გამკეთებელი. ჩემთან რა გინდა ბიჭო, ვერ გავიგე. მე რა ხდება რა ჯანდაბა? სად მიძახებენ? სადღაც უნდათ დახმარება და ვერ გავიგე რა უნდათ მივიღო აბა სამაილში. მე ღადავები? აქ გამიუქმე ძმა ეს გამოძახება. მაგბარში სულ რაღაც ჩხუბი რო ტყდება, ჩვენ რატო გვეძახიან ვერ გავიგე აქეთ ქალაქში. გამიუქმეთ რა გამოძახება რა. მაგ გეტოზე დავდგები ცოტა ხანი დაველოდებები რამე სერიოზულს. ეს აი ესე აი იმ განგსტერებს დავუკვირდები, აი იმ განგსტერებს დავუკვირდები, აბა ერთი წინ შვებიან, მაგრამ არაფერს არ აშავებენ პრინციპში. გეტოზე თავის პონტში არიან რა. ვახ, ისე რა საინტერესო იქნებოდა ამ პოლიციის მოვიდეს გასტრიმვაც. რა ხდება? კიდე გამოძახება შემოვიდა, სადღაც რაღაცას ძარცვავენ, როგორც ჩანს საიუველირო მაღაზიას. გამატარეთ. სხვათა შორის საკმაოდ კაი სირენები აქვს ამ მანქანას. შეაჩერე ჯიპი მოძრაობა, ნუ მაინც და მაინც ჩემ წინ არ უნდა შეგეჩერებინა, მაგრამ წავედით. არა, ეს სხვა მანქანა არის. რაღაც ძალიან ბევრი ისეთი მანქანა მეჩიდება ეხლა ქუჩაში და ყველა ის მგონია ვინც წეღან ცეცხლი გამიხსნა. შეაჩერეთ მოძრაობა, გამატარეთ. არა, აუ, არა, საიდან გინდა დაამტკიცო რომ ის იყო ეხლა რა, ბევრი ერთნაირი მანქანა მეჩიდება ქუჩაში. შეაჩერეთ მოძრაობა. შენც ბიჭო, წინ რო არ გადმომიხტენ, იმენ არ შეუძლიათ რა ტიპებს. შეჩერდით, გაიწი, გამატარე, გამატარე, გამატარე. შენც, მიდი. ოპერატორი, უახლოვდები უკვე მონიშნულ ადგილს, სადაც ძარცვა არის. მოემზადე მურთაზ შენ და შენი დუნდულა დამალე. გამატარე, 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 ქალბატონო, გამატარეთ. არ შეიძლება რომ გამატაროთ? ვახ, ვახ, აი აგერ არის, გარბის უკვე, გარბის. შეაჩერე მოძრაობა. ზაფხული დადგა და CS:GO ფასზე რა თქმა უნდა გევლდება ძალიან მაგარი ფასდაკლება თითქმის ყველა ქეისზე, ამიტომ ვისაც case opening-ი გიყვართ და გინდათ ქაუნთერის საუკეთესო სკინები, შედით ამ საიტზე, გახსენით ქეისები და მიიღეთ ყველაზე მაგარი სკინები ყველაზე მაგარ ფასად. კი, მურთაზ, აი შენ ეწყვი და შეაჩერებს ეგრევე მოძრაობას. გაჩერდით, გამატარეთ, გამატარეთ, ეს პუდელი ვისია, გაიყვანეთ აქედან ტო. ვერ მივუსწარი თავის დროზე, როგორც ჩანს გამოვიდა, მაგრამ კიდე კაი დროს მივედით, იმიტომ რომ მივსდევთ ეხლა და იმედი მაქვს გასწრებით ვერ გაგვისწრებ. შეაჩერე მოძრაობა! თან ცოცხალი უნდა ავიყვანოთ, ეხლა მკვდარი ვის რაში უნდა, ტო მერე მქონებას ვინ ამოიღებს იქ დაკარგული რაც არის. შეჩერდით. მოტო, შეაჩერე მოძრაობა. აუ, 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 აუ. ფხიზელია კი, მაგრამ ეს ქალბატონი არ გაიტანოს, ქალბატონო, გაიწით, არ გაიტანოს ხო და მე გავიტანე ეს ქალი, ვიღაცის ძაღლი გადამირჩა კიდე. შეაჩერე ბიჭო მოძრაობა. ახ, გადარჩა ვიღაც. სო, ეხა ეს აილეწება აქ. გაჩე, ძმა, გაჩე, ფხიზელიც არ არის აშკარად. სო, შეჩერდი თორე გესვრი. არა, იმენა საბოლოო მას არ უშველა. დაჯე დროზე, მიდი. დაჯე მურთას, დაჯე დროზე, ვაფშე რატო გადმოხვედი, ეს არ გაგვექცეს აქედან, თორე გაგვაგდებენ ორივე სამსახურიდან და საწავიდა. საწავიდა ტო? აუ, ამან კიდე ხელი შეუშალა. აუ, სად არის ხა ეს გაიგე? მოტოციკლეტიანი კაცი საწავიდა ტო? მე ღადავები ბიჭო, ეს გაგვექცა? საღოლ იმენა. საღოლ შენ ბიჭო, რატო გადახვედი ვაფშე მანქანიდან ტო? ღადაოს ბიჭო, ეს გამექცა? შენი რა, ეს რანაირად გაგვექცა ტო? ღადაო ბიჭო, ეს რანაირად გაგვექცა, მურთა საიწავიდა რა, მე ვერ მოკარი თვალი? კი, წინ. აუ, კაროჩე, აი გავუხევ ეხა ამას თავს. კაი რა ბიჭო, რა ეს ძარცვა იმენა არ, აუ თან რა ნისლი ჩამოწვა. აუ, დაგვერხა, იმენა გამაგდებენ სამსახურიდან ამ აუ, მე ღადავები. ფუ შენი რა. რანაირად გამექცა ეხლა ეს ტო? კაროჩე რა. შენ თუ არ იყურები ყველგან და შენ ამის გამო მურთაზას გამო თორე ბიჭო, ანუ დროზე ჩამჯდარიყო და გავეკიდებოდი რა იმას. ან ის კიდე დაშვებული საბურავით სად გაიქცა, კაი რა. გამიუქმე რა დისპეჩერი გამოწახება რა, რა ვიცი, ძებნაზე გადაიცით ეგ პიროვნება, აუ ჩემი. რანაირად პროსტა. ოკეი, ეხა ცოტა მოგვისაღამოვდა წეღანდელი გამოძახების მერე ცოტა იმენა განვიტვირთე, იმიტომ რომ მურთაზამ მაგრად ამიშალა ნერვები და აქ რა ხდება? წესით არაფერი. ჭკვიანად არიან. აქეთაც არაფერი, გეტოზე სიმშვიდე არის, ნუ საღამო საათებში სიწყნარეა შედარებით რა. აუ ბიჭო, დღეს რანაირად გამომაზნა მურთაზამ ის გამოძახება ტო. კიდე მე მაბრალებ არა მაგა. დაწერეთ მეგობრებო კომენტარებში ვისი ბრალია მაგის გამაზვა და აქ პრინციპში არაფერი არ ხდება სერიოზული. არა, აქეთ არაფერი. აქეთაც არაფერი და მოდი გავთიშოთ უბრალოდ ჩვენი სირენები, რა მინდა ეხლა ამათთან ესე ბუდიალი. სიწყნარეა რა გინდა. თავის პონტში არიან ეხლა უბანში გამოსული აქედან ეხლა რამე რაღაც კანონს საწინააღმდეგო ხო ყველას უდევს რა თქმა უნდა ჯიბეში, მაგრამ ყველას ხო არ გავაჩერებთ. ცოტა ჩიხებში დავიწყოთ აბა სიარული აქეთ ხო არაფერი არ ხდება. რა გინდა წყნარად არიან, ხმას არავინ არ იღებს, არავინ არაფერს არ აშავებს უფრო სწორედ. საძარცვოვენ მაღაზიას. აქვე სადღაც ძარცვა არის, ოკეი. როგორც კი მოსაღამოვდა ძარცვები წამოვიდა ეგრევე. გამატარეთ. შეაჩერე მოძრაობა. გამოძახებები მიყვარს რა, ცოტა აქტიურია და რაღაც დევნა და რაღაც ბოდიალი გვიწევს, მაგრამ აი მურთაზას გამო რომ რაღაცეები გვეკარგება, აი მაგას უკვე ვეღარ ვიტან მერე. შეაჩერე ბიჭო მოძრაობა, შეჩერდი, ვერ ხედავ რომ ოპერატიული მანქანა მოდის ამდენი სირენებით. რა ხდება აბა აქ? ამ მაღაზიაში რამე ძარცვა? აი მძარცველი ეგერ არის შიგნით. მივიდეთ დროზე. ოპა. მურთას დაეტიე შენ მანდ. ხელები მაღლა. მაღლა ძმა, ხელები. ვერ მოვასწარი? რა ხდება ტო? ოპა! ვაუ, ხვა. მურთას რამეს ამოიფარე. დამხმარე რაზმი. ავიყვანეთ ესენი. მურთაზ ამოეფარე. სვატი გამოუშვით რა. სროლაში მოვყვევით გამოძახებაზე, ავიყვანეთ ესეც. ეგ არის. ესეც ავიყვანეთ, მურთას ხო ცოცხალი ხარ კი? აქ ვიღაც არის კიდე ცოცხალი ვინც იცვლის. ეგ არის, всё ავიყვანეთ, ძალიან კაი. კიდე ვიღაც მოგვიახლოვდა. ავიყვანეთ. ვახ. ეგ არის, всё. ძალიან კაი, განეიტრალებულია ყველა. კიდე ისვრიან? არა, всё, არავინ აღარ ისვრის. ეხა მოვიდა სპეცრაზმი, მაგრამ ყველაფერი უკვე გავანეიტრალეთ და აი ესეთი გამოძახებები მიყვარს პრინციპში. წავიდე ერთი მაღაზიის გამყიდველს ვკითხო რამე ხო არ დაუშავდა? გამარჯობათ, რამე ხო არ დაგიშავდათ? მადლობ, რომ დროულად მოხვედით. დამიშავდა, მაგრამ თან არ დამიშავდა რა და მოკლედ რა. ძალიან კაი, მოკლედ გადაგიყვანენ ეხლა თქვენ გამოკითხვაზე. სამედიცინო დახმარება ხო არ გინდათ? არა, ნაკადრია ბატონო. ძალიან კაი. ჩვენ რა ვქნათ ესე? არაფერი, მომდევნო გამოძახება ცოტა მალე მოდით რა. მიხედავენ ეხლა ამათ აქ იმედი მოქვს და ისე გავთიშო ამის სირენები თორე. ტვინი გაბურღა იმენა. მე როგორ ვარ? ერთი მხარში მაქვს პატარა ტყვია მორტყმული და ვსო. ვინ არიან ესენი ტო? აქაური ბანდაა მგონი. რა ხდება? აუ ბიჭო! ახ, მე ღადავებით კიდე აქ არიან? ეგ არის ვსო. რა მოხდა? არაფერი ძმაო, გძინავ თქვენ ფეხზე და მომკლეს კაცი აქ ლამის რა მოხდა და. კაროჩე რა, მიხედეთ ეხა აქ საქმეს, მურთა წავედით. იმენა რა, ჩვენ რო არა ვახ. უი, მურთას ბოდიში. რას აკეთებ? ძალით მიჩალიშებ არა? გეკადრება მურთაზე ეხა ეგეთ რაღაცებს მე ძალით ვაკეთებ, რა გჭირს თო? წავედით. დისპეჩერი გამიუქმე გამოძახება და თუ რამე ახალი შემოვა, გამომიგზავნი აუცილებლად სანაპიროს ტერიტორიაზე ვმოძრაობ. აქეთაც არაფერი. შეჩერდით, გამატარე ერთ წამი აქეთ. შიდა ქუჩებში უნდა ვიმოძრაოთ ხოლმე ძირითადად, იმიტომ რომ აქეთ შედარებით მეტი კრიმინალია, მაგრამ ეხლა აქეთ სანაპირო ზოლში პრინციპში ბევრი არაფერი არ ხდება საინტერესო, უფრო გეტოს მხარეს რა. აქ რას ვშვებით? არაფერს ისეც, ან კაი. ეძინება ქალაქს. აჰა, ეძინება ქალაქს და სადღაც გრაფიტს ხატავენ მეღადავებით. რა ვერ გაიგო ამ ხალხმა, რომ გრაფიტის დახატვა კედლებზე უბრალოდ არ შეიძლება. შეაჩერეთ მოძრაობა ან გამატარეთ უბრალოდ, გამატარე ძმა, მან ტყუილად გახარ. გადაიწე შენც, გადაიწი დროზე. სად ხატავენ გრაფიტს მეღადავები იმ ობიექტზე, სადაც წეღან ეს ტიპი გაგვექცა? მაგარი, არა, დაბლა ავტობანზე, ნახე ამან ეხლა ლამის გამარტყა აქ. შეჩერდით, სად არის აბა? აქ დაბლა როგორც ჩანს? კი, დაბლა არის. და აქედან ჩავალ. ოკეი. შეჩერდით, შეჩერდი, მოტო შეაჩერე მოძრაობა. ფორდი! და სად ხატავენ აბა გრაფიტს? აი, აგერ ნახე ეს რა კაცი. მეგობარო, ნახე, მოვედი, მაინც ფეხებზე კიდია რა. მეგობარო, ჩემი ძმა. რა ხდება კაცო? არ იცი რომ გრაფიტების ხატვა არ შეიძლება? ან რატო ხატავ, რატო ამახინჯებ ქალაქს თო? ამას ძმაო, ხელოვნება ქვია. რა მოხდა მერე? ძმაო, ხელოვნება კი არა, არ შეიძლება და კრიმინალია ეს ჩვეულებრივი და სისხლის სამართლის დანაშაულია. კაი რა ბიჭო რა, ვის ადარდებს ეგ ყველაფერი? ბიჭო არა, ჯერ ესე წესირად გელაპარაკებ და ცდილობის პრობლემში გამეცი პასუხი, როცა პოლიციელი გელაპარაკება. კაი, კაი. მომეც შენი ID ბარათი. რა წოტო? მომე. ნახოთ ერთი რამე ხო არ გაქვს დაშავებული. ტომას მაკდონალდი. ერთი დისპეჩერი გადამიმოწმე ეს პიროვნება. ნასამართლები ხო არ არის? არაფერი, ისეთი არაფერი ჯარიმები არ გაქვს. მოკლედ ტომას, ეხა მე შენ გაგიშვებ. ამის გამო არ დაგიჭერ, მაგრამ მეორეჯერ ისეთი რაღაც აღარ დავინახო რა. კი გარი ხარ ძმაო. წადი ეხა დამეკარგი აქედან რა. რატო გაუშვი? ყველას ხო არ დავიჭერთ. წადი ეხა დროზე, წადი აქედან. დისპეჩერი გამიუქმე გამოძახება და წავედი ეხლა მე. Roblox-ის არსებს უნდა დავდო მომდევნო ვიდეო. დაიჭერეთ subscribe ღილაკს, ლაიქ ღილაკს და დაწერეთ კომენტარებში ამ მარხზე თუ ისურვებდით პოლიციის მოვდის სტრიმს. და მგონი ცუდი არ იქნებოდა ისე.